კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს საგანმანათლებლო დაწესებულებების აქტიური ჩართულობით კულტურის პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავების საკითხზე მუშაობს. სამინისტროს აპარატის უფროსი ლევან ხარატიშვილი დღეს საგანმანათლებლო დაწესებულებების წარმომადგენლებს შეხვდა და აღნიშნული დოკუმენტის მნიშვნელობასა და მათ მიზნებზე ისაუბრა. შედეგად სამინისტროსა და თითოეულ სასწავლებელს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდა. დოკუმენტის თანახმად საგანმანათლებლო ორგანიზაციებმა აიღეს პასუხისმგებლობა მონაწილეობა მიიღონ კულტურის პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავებისთვის საჭირო ყველა სამუშაო შეხვედრაში. 2014 წელს საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ინიციატივით დაიწყო აქტიური მუშაობა კულტურის პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავებაზე. შესაბამისად ამ პროცესში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოების ყველა სეგმენტი იყოს ჩართული აქტიურად. ამ თვალსაზრისით ჩვენ უკვე დავიწყეთ შეხვედრების ციკლი. შევხვდით უკვე არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვისთანაც გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. დღეს ჩვენ ხვდებით საკანონმდებლო ინსტიტუტებს და უმაღლეს სასწავლებლებს.